მოგესალმებით ათაშია სამხრეთ სკავჭის ფოლკლორული გადაცემა. ეს აქცენტი ნაციის რუსეთში ნაწილობრივი მობილიზაციის გამოცხადების შემდეგ ათასობით რუსეთის მოქალაქის საქართველოში შემოსვლაზე და რუსეთ-უკრაინის ომის შესახებ ვისაუბრებთ დღეს. და საკითხების სიუბლის სასაუბროდ გვერდება ევროპული და ევროატლანტიკური სტრუქტურების ინტეგრაციის საქართველოს მინისტრი და რონდერის ფონდის უფროსი მკვლევარი ალექსი ლუკაპეტრიაშვილი. მოგესალმებით ბატონო ალექსი, მადლობა რომ გვერდებით. მოგესალმებით, ემო, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ბოლო დღეების განმავლობაში ვითარება საზღვარზე განსაკუთრებით დაიძაბა, ბუნებრივია, იმიტომ რომ სხვადასხვა შეფასებებით ავტომობილების კოლონის სიგრძე დაახლოებით 30 კილომეტრსაც კი აღწევდა. ათეულ ათასობით ადამიანზე არის საუბარი. ჩვენ ნახეთ ფოტოები, ნახეთ ფეხით მომავალი ადამიანები, ნახეთ ღამით არსებული მდგომარეობა, ღამე და ბუნებრივია. ამას კიდევ დაემატა ისიც, რომ გამოჩნდა ვიდეოები, გამოჩნდა ვიდეო ფაქტები, რომ იქ საზღვრის გასამაგრებლად, მოდით ესე ვთქვათ, მაღალი ალბათობი და სხვა ის მიზანს არატარებდა ნამდვილად, გამოჩნდნენ რუსი სამხედროები და ასევე გამოჩნდა ინფორმაციებიც და ვიდეო მასალაც, რომ გამოჩნდა ესე ვთქვათ მოძრავი გამწვევი პუნქტები. ახლა შეიძლება სწორედ იქ განათავსონ მოძრავი გამწვევი პუნქტები და მთელი ეს მაღალი კონცენტრაცია მამაკაცების პირდაპირ იქიდან აღმოჩნდეს, ესე ვთქვათ, ბადეში და გაიწვიონ ფრონტის ხაზზე. ჩვენთვის ეს რა თქმა უნდა შემაშფოთებელია და რა თქმა უნდა საყურადღებოა, იმიტომ რომ იმ რაოდენობასთან რუსი მოქალაქეების, რომელიც ამ ხნის განმავლობაში ისედაც შემოვიდა და დასახლდა და ეს არ არიან ტურისტები, ისინი თვეებია უკვე აქ დასახლდნენ, ბათუმში, თბილისში, თელავში, რაც დადასტურებით ვიცი, კერძო საკუთრებით. დიდი ქალაქები მოსწონთ, როგორც ჩანს. როგორც ჩანს, აქ არიან განთავსებულები და იკიდებენ ძალიან სერიოზულად ფეხს საკუთარი ბიზნესების გახსნით. ეხლა ამას კიდევ დაემატება უკვე ნაკლებად შეძლებული რუსი მოქალაქე მამაკაცები, რომლებიც გამოექცენ გაწევას. მე ამას ხაზი მინდა გაუსვა. ეს არ არის ის კატეგორია ადამიანების, რომელიც ან ომს აპროტესტებდა ამ ხნის განმავლობაში, ან პუტინის პოლიტიკას ეწინააღმდეგებოდა. ეს არის ადამიანები, რომელსაც კარს მიადგა სამხედრო კომისარიატი გაწვევის უცხებით და სწორედ ამის შემდეგ შეშინებულმა დამთხალმა და შეშფოთებულმა მამაკაცების დიდმა მასამ დაიწყო ყველას, ვისაც სადაც შეეძლო, სადაც კი იყო საზღვარი, მაგალითად ფინეთის საზღვრის დაცვის დეპარტამენტიდან გავრცელდა ინფორმაცია, რომ 16-17 ათას კაცს გადაუკვეთავს შაბათ-კვირის განმავლობაში მათი სახმელეთო საზღვარი. იქით ვრცელდება ინფორმაციები, რომ მონღოლეთში არის, მონღოლეთში ინტენსიური გადინება, ყაზახეთს გავრცელდა ფოტო მტკიცებულებები. ანუ ჯამში, როგორც ამბობენ, ამ 5 დღის განმავლობაში 261,000 კაცი გაიქცა რუსეთიდან, გაიქცა მობილიზაციას. ჩვენ ნახეთ, ყველა ნახულობთ, თქვენს ბუნებრივია და მსმენელიც ნახულობს ამ კადრებს სხვადასხვა არხებზე, ტელეგრამში, ფეისბუქზე, სოციალურ ქსელებში თუ ტელევიზიით, როგორ ძალით აგროვებენ სამობილიზაციო მასას და როგორ მიყავთ ყოველგვარი მომზადების გარეშე, მაგრამ ფრონტის ხაზზე. და ეს არის ჩვეულებრივი საზარბაზნე ხორცი. მაგრამ საქართველოსთვის აი ეს დიდი მასა, თუ ეს მართლაც მიაღწევს ოფიციალური სტატისტიკით, არა ოფიციალურად, როგორც აცხადებენ, ეს არის დაახლოებით 10% საქართველოს მოსახლეობის. ახლო მომავალში ყველა ტიპის საფრთხე იქნება გასათვალისწინებელი და მოსალოდნელი. იქნება ეს ჰუმანიტარული
პრობლემები, რა თქმა უნდა, ამ ადამიანების განთავსების, გამოკვების და მათი, ესე ვთქვათ, უზრუნველყოფის ფინანსური და მატერიალური მათვის თვითონ და არ არის გამორიცხული, რომ ისედაც გაზრდილი კრიმინალის დონე კიდევ უფრო მეტად გაიზარდოს. გარდა ამისა, რუსეთის მხრიდან შემოსული ასეთი დიდი მასა რუსი მამაკაცების, რომლებიც მაინც საბოლოო ჯამში რუსეთის პასპორტის მფლობელები არიან და ვინ რა მისიით და ვინ რა ამოცანით არის შემოსული, კაციშვილმა არ იცის, ეს ბუნებრივია და ამაზე არ მუშაობს შესაბამისად ეფექტურად შესაბამისი სამსახურები, ეს ბუნებრივია წარმოადგენს ჩვენთვის საფრთხეს, მოკლევადიან და საშუალოვადიან ჯრუში, იმიტომ რომ ისინი უკან ვერ დაბრუნდებიან. ხდებიან შემდეგი კითხვის პრინციპში, აი ამას უნდა შევადგენ. და პრინციპში აი უკრაინაში ომის დაწყების დროიდან მუდმივად არის ეს თემა აქტუალური, უნდა შემოვიდეთ თუ არა, შემოშვათ თუ არა ესე თავისუფლად რუსეთის მოქალაქეები და აი ამ შემთხვევაში ნაწილობრივი მობილიზაციის გამოცხადების შემდეგ უფრო მეტად გააქტიურდა ესა კითხვი და მის ირგვლივ საუბარი. ზოგიერთს რა თქმა უნდა უკრაინას ეხმარება ერთით ნაკლები ჯარისკაცია უკრაინაში გასაგზავნი, ზოგი ფიქრობს რომ იქით არ უნდა შემოუშვათ და ამარდებენ იმ აირჩიონ ან უკრაინაში ომში წასვლა ან მალვა და შემდეგ პატიმრობა. აი როგორ დღევანდელი ვითარების გათვალისწინებით, აი უნდა შემოუშვას თუ არა, გამკაცდეს თუ არა რაიმე კანონმდებლობა მათთან მიმართებაში, აი რა პოზიცია უნდა ქონდეს საქართველოს ამ შემთხვევაში? ჩემი პირადად ჩემი პრინციპული პოზიციაა, რომ საზღვარი უნდა დაიხუროს. უნდა დაიხუროს მოქალაქებისთვის, არ უნდა დაიხუროს ტვირთებისთვის, მაგრამ ეს მასობრივი შემოდინება რუსეთის მოქალაქეების, განსაკუთრებით გაწევის ასაკის და იმ კატეგორიის მამაკაცების, რომელიც შედიან ამ კატეგორიაში, მითუმეტეს. მაგრამ ვრცელდება ძალიან სანდო წყაროებზე დაყრდნობით ინფორმაცია, რომ 30 სექტემბრის შემდეგ პუტინი, როდესაც დასრულდება ეგრეთ წოდებული ფიქტიური, რა თქმა უნდა, რეფერენდუმები დროებით ოკუპირებულ ტერიტორიებზე უკრაინაში, პუტინი გააკეთებს განცხადებას ჯერ ერთი მიერთების თაობაზე და მეორე ერთი, რომ ეს უკვე რუსეთის ტერიტორიაა და ამიტომ საყოველთაო მობილიზაციას გამოცხადება რუსეთის მოქალაქეების დასაცავად და ასე შემდეგ. პუტინს ძალიან ჭირდება საზარბაზნე ხორცის მასა, იმიტომ რომ პროფესიონალური არმია, რაც ყავდა, თუ ამას შეიძლება პროფესიონალური არმია დავარქვათ, მაგრამ მაინც დაკონტრაქტებული მებრძოლები, ისევე როგორც კერძო დაქირავებული მებრძოლები, უკრაინის შეერაღებულმა ძალებმა ფაქტიურად გაუნადგურეს. ეს რიცხვი უკვე 60000-ს უახლოვდება მოკლულების რაოდენობით და 100000-ს ცდება დაჭრილების რაოდენობით ერთობლიობაში როაი. ამიტომ და ტყვეების რაოდენობით. ამდენად პუტინს სჭირდება ეს მასა, პუტინს სჭირდება რაიმე შედეგის დადება და ჩემი აზრით ეს კიდე უფრო დიდ და უფრო სწრაფად მოუტანს უკუ შედეგს თვითონ რუსეთში, მაგრამ ის გეგმავს საყოველთაო მობილიზაციის გამოცხადებას, რაც ნიშნავს, რომ უკვე არა სამხედრო სამსახურ გამოვლილი და რეზერვის ოფიცერი ან სამხედრო გამოცდილების მქონე, არამედ ყველა მამაკაცი 18-დან 65 წლის ასაკამდე ექვემდებარება მობილიზაციას. შესაბამისად, თუ რუსეთი არ დაკეტავს საკუთარ სახმელეთო საზურებს და უფრო მოსალოდნელია, რომ რუსეთმა დაკეტოს ვიდრე საქართველომ, ჩვენ ყველა შემთხვევაში წესით გონიერი ხელისუფლება ამ საზღვარს ჩაკეტავდა, ან სუმცირე, მაგრამ მე მგონია, რომ ეხლა უკვე ამაზეც ლაპარაკი დაგვიანებულია, სასაზღვრო საუკაცრავად სავიზო რეჟიმს შემოიღებდა რუსეთთან და შესაბამისად გააკეთებდა, მოახდენდა ფილტრაციას შემოშვების კატეგორიების, შემოსაშვები ადამიანების კატეგორიების მიხედვით. მაგრამ ჩვენ ვხედავთ, რომ ოპოზიციურად განწყობილი ბლოგერები, ჟურნალისტები და ადამიანები, ვინც შავ სიაში არიან, სავარაუდოდ სპეციალური სამსახურების,
ისინი საზღვარზე არ შემოუშვეს თავის დროზე. Карга хнис цин да укан гаабрунес руси оппозиционери политикосები ჟურნალისტები ბლოგერები და ასე შემდეგ. ახლა ჯერ ხედავთ რომ ჯერ კიდევ არ გეგმავს საქართველოს ხელისუფლებას საზღვის ჩაკეტვას და ვიდრე ამას არ გააკეთებს თვითონ რუსეთის ხელისუფლება მანამდე არ მაქვს მოლოდინი რომ საქართველოს ქართული ოცნების ხელისუფლება რაიმე ამ მიმართულებით რაიმე ნაბიჯს გადაგდო. ბატონო ალექსეი, მინდა და მეკითხავ, აი დღევანდელი ხელისუფლების მოქმედებებიდან და საუბრებიდან გამომდინარე, ჩანს რომ რაღაცა ოპტიმიზმის საფუძველი რეალურად შეიძლება არ ქონდეთ, მაგრამ რაღაცა ოპტიმიზმურად არიან გაცხობილები, რომ ამდენი რუსეთის მოქალაქის შემოსვლა არ არის პრობლემა. აი თქვენ ეს რატომ არ საუბრობთ? მართველი გუნდი ან რისი იმედი აქვს ასე ვთქვათ? იმიტომ რომ თვითონ უკვე რუსული მხარე ამბობს რომ საზღვართან მდგომარეობა დრამატულად იცვლება, სამხედროები შეიყვანეს, უფრო და უფრო ხდება კონტროლის გამკაცრება და ამ დროს ქართული მხარე რაცაც აკეთებს, ეს არის რომ ემბაჟი ოფიცრები დაავადეთ რეალურად, რომ უფრო სწრაფად შემოატაროთ ეს ადამიანები. უფრო მეცაც ვიტყვით, ამ დრომდე ჯერ კიდევ ხელისუფლების სხვადასხვა წარმომადგენლებისგან ისმის რომ არ არის საჭირო პანიკის ატეხვა, ეს არის ტურისტები, ტურიზმის ნაკადების გაზრდა, ტურისტული ნაკადების გაზრდა, აქედან არის ვალუტის შემოდინება საქართველოს ეკონომიკაში და შესაბამისად ეს არის სულ ოპოზიციის და კრიტიკული მედიის სამსახურება, რომ ახლა ეს ისტერიკის მცდელობა შეიქმნას ისტერია ქვეყანაში. მინდა გითხრათ, რომ გამომდინარე აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის არსებული დაძაბულობიდან, რომელიც ძალიან არ მინდა ეს ასე იყოს, მაგრამ არის მაღალი საშიშრო იმისა, რომ კონფლიქტი კვლავ განახლდა. ჩვენ ნახეთ, რომ სულ რაღაცა ორი კვირის წინ იყო ძალიან სერიოზული დაპირისპირება დიდი მსხვერპლი. გამომდინარე იქიდან, რომ ირანში არეულობებია ძალიან სერიოზული მღელვარება და ვრცელდება ტვიტერზე ინფორმაციები და არა მხოლოდ ტვიტერზე, რომ უკვე გარბიან ქვეყნიდან და დიდი ქალაქებიდან თუ მოსახლეები, მოქალაქეები, თუ ხელისუფლების, თუ სასულიერო პირების წარმომადგენლები, მოკლედ ეს ნაკადიც რეალურად შეიძლება გაიზარდოს. და თავისთავად ბუნებრივია ახლა აი რუსეთის ეს მობილიზაციის გამოცხადების შემთხვევაში ყველა მხრიდან არის საკმაოდ ძალიან რბილად რომ თქვა, საკმაოდ სახიფათო მძიმე და ფეთქებად საშიში მდგომარეობა. საქმე გვაქვს ან არ ვიცი როგორ დავარქვა კორექტულად, საოცარ გულუბრყვილობასთან ან საოცარ არაკომპეტენტურობასთან, იმიტომ რომ მე არ მგონია რომ ვინმე ამ ხელისუფლებას თუნდაც აძლევდეს იმის გარანტიას გარედან, რომ თქვენ არ ნერვიულობთ, თქვენ ეს არ შეგეხება და ყველაფერი კარგად იქნება. სულაც არ მინდა, ბუნებრივია რომ რაღაცა ეს გადაიზარდოს და სხვადასხვა სცენარები განვითარდეს, რაც არის დაკავშირებული ექსცესებთან საზღვარზე, მე ექსცესებთან ქვეყნის ტერიტორიაზე, რომელიც კიდე აქ შეიძლება დამატებით დაძაბულობაში გადაიზარდოს. მაგრამ ამ თვალსაზრისით მე მგონი ცოტა სულ ოდნავი სერიოზულობა უფრო შეეფერებოდა საქართველოს ხელისუფლებას, ძალიან მოგზალებულად ვსაუბრობ ამ შემთხვევაში. აი ალბათ მოლოდინი არც არსებობს რომ სავიზო რეჟიმი დაწესდება, მაგრამ აი საინტერესო რამდენად ეფექტურია ის ფილტრი, რა ფილტრსაც სახელმწიფო იყენებს სხვა ქვეყნის მოქალაქეების საქართველოში შემოსვლისას, ანუ თუ შეიძლება სულ მინიმუმ ამ ფილტრის უფრო მეტად გამკაცრება, რომ არ ვიცი როგორმე გაკონტროლდეს ეს კონტროლის შემოსვლა. როგორ არ შეიძლება სავიზო რეჟიმის შემოღებას, ვიზების აპლიკაციის მიღებას და საკონსულოს მუშაობას აქვს თავისი სპეციფიკა, აქვს თავისი ვადები. მაგალითად, ცალკეულმა ქვეყნებმა ევროკავშირში არ აგზავნეს
ვიზებიზე განაცხადების მიღება, მაგრამ მათ განაცხადეს, რომ გაიზრდება გადასახადი, გაიზრდება ვადა ამ განაცხადების განხილვის და იქნება დამატებითი საბუთები, პროცედურები და ასე შემდეგ. ეს თქვათ პირდაპირ ეს შეიძლება იყოს ის ხელოვნური ბარიერები, რომელიც ამ ნაკადის მართვის და რეგულირების საშუალებას მიცემს და ბუნებრივია საკუთარი შეფასები და გათვალისწინებით მიცემს ან არ გასცემს ან არ გასცემს ვიზას. ეს ბუნებრივია და ამაზე არასდროს საკონსულოს არ აქვს ვალდებულება, რომ უპასუხოს ამა თუ იმ აპლიკანტს, ვიზის აპლიკანტს, რომ რატო ეთქვა უარი კონკრეტული საკონსულოს მიერ. ამიტომ ეს იქნებოდა ეფექტური, ბუნებრივია, ეს მიცემდა დარეგულირების შესაძლებლობას და მიცემდა ამისი, ასე ვთქვათ, დროში გაწელვის შესაძლებლობას და შემდეგ უკვე თვითონ ადგილზეც, თვითონ რუსეთის ტერიტორიაზეც ადგილობრივი ხელისუფლებები, იქნება ეს კომისარიატები თუ იქნება ეს ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოები, თვითონ გაერკვეოდნენ საკუთარ მოკლებთან. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ომი მიდის უკრაინის ტერიტორიაზე. დღეს ძალიან კარგ ტვიტს გადავაწყდი ტვიტერზე, რომ რუსეთი მართლაც არის მსოფლიოში ერთადერთი ქვეყანა, რომელიც თვითონ დაესხა თავს სხვა ქვეყანას და მისი ქვეყნის მოქალაქეები გარბიან საკუთარი ქვეყნიდან. ანუ როგორც წესი ქვეყანას ტოვებენ ადამიანები, როცა მას ესხმიან გარედან თავს. და რუსეთი არის ერთადერთი ქვეყანა, რომელიც თვითონ დაესხა თავს სხვა ქვეყანას და აქედან მოქალაქეები თვითონ გარბიან. შესაბამისად, ჩვენ უნდა შევხედოთ ამას ყოველგვარი ემოციის გარეშე, ემპათიის. ემოცია კიდე უფრო მეტი შეიძლება რომ ჩაერთოს აქ, თუნდაც უკრაინელებთან მიმართებით, მაგრამ ჩვენს ადგილართან მიმართებითაც მე არ მახსოვს მაინც და მაინც დიდი და განსაკუთრებული ნეგატიური რეაქცია და პროტესტი იმასთან დაკავშირებით, რასაც რუსეთის ხელისუფლება ჩადიოდა საქართველოსთან მიმართებით. მაგრამ ყველაფერს რომ თავი დავანებოთ ეხლა და არც 2008 წლის მერე მახსოვს ეს ადამიანები, რომ აღარაფერი თქვა 93 წლის ამბებზე, რომელიც სხვათა შორის ზუსტად 27 სექტემბერს 29 წლის წინ დაეცა სოხუმი და ეს გაგრძელდა 13 თვე და 13 დღე. არ მახსოვს კომუნიკაციაში, პირად საუბრებში თუ საერთო რაღაცა ამ სოციალური ქსელის განვითარებაში, განვითარების პროცესში, რომ რუსებს განსაკუთრებული გულის ტკივილი გამოეთქვათ აი ამ საკუთარი ხელისუფლების მიერ ჩადენილი დანაშაულების თაობაზე. და აი ამ ყველაფერს თავი დავანებოთ, ის რაც ნახეთ ჩვენ ბუჩაში, ირპენში, გოსტომელში, ბოროდიანკაში, იზიუმში, კუპიანსკში და ბევრ სხვა, მარიუპოლში რაც ხდება და რაცაც აღმოაჩენთ, კიდევ აღმოაჩენენ საერთაშორისო გამომძიებლები, ამასთან დაკავშირებით ამ ხალხს პროტესტი არ ჰქონდა. ერთადერთი გაუჩნდა პროტესტი მაშინ, როდესაც მიადგა კარს სამხედრო კომისარი. ამიტომ თქვენ ორი გზა თქვით, რომ ან გაიქცენ, ან წავიდნენ ფრონტის ხაზზე და იქ ჩაბარდნენ. არა, არის ერთი კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი გზა: გაერთიანდნენ საკუთარ პროტესტში, საკუთარ ქვეყანაში, გასაგებია, იჭერენ, აპატიმრებენ, აკავებენ, მაგრამ სად არის ის მილიონი ადამიანი, რომელიც ოდესღაც 11 წლის წინ გამოდიოდა რუსეთში საპროტესტო აქციაზე? და მოახდინონ საკუთარი ძალების, რესურსის და ნეგატიური მუხტის კონსოლიდაცია და ზემოქმედება განახორციელონ საკუთარ ხელისუფლებაზე, რომ შეწყვიტოს ეს ომი.
ატანო ალექსეი, გუშინ ქონდა თქვენ შეხვედრა ბრონდერის პარკში, რაღა არა შეიძლება იქონიოს რუსეთის აგრესია უკრაინაში ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებზე. აი ამაზეც როგვითხრათ რამოდენიმე სიტყვით და აქვე რომ გავითვალისწინოთ ნაციონალური მობილიზაციის საკითხი, რამდენად შეეხო ან შეეხება ოკუპირებულ ტერიტორიებს ეს საკითხი და რამდენად არის ეს. ბოლოდან დავიწყებ, ჯერ არ არის ესე დაზუსტებული ინფორმაციები, მაგრამ საქმე იმას ისაა, საქმე ისაა რომ როგორც აფხაზებს ისე ოსებს აქვთ ძალიან დიდ ნაწილს, ფაქტიურად 90% აქვს რუსული პასპორტები. სხვადასხვა დონეებზე უკვე თვითონ აფხაზეთშიც, ოსეთშიც და რუსეთშიც გამოითქმება მოსაზრებები, რომ რაღაცა ტიპის, რაღაცა ფორმით და რაოდენობით მობილიზაცია იქნება, შეეხება აფხაზეთსაც და ოსეთსაც. ჩვენ ნახეთ, რომ ოსეთიდან წასული ოსი მებრძოლები ლიკვიდაციის შესახებ ვრცელდებოდა ტელეგრამ არხებზე ინფორმაციები, ასევე აფხაზეთიდან წასული ბატალიონის ძალიან მძიმე ცეცხლის არტილერიო ცეცხლის მოქცევის ქვეშ. ამდენად მათ ეს პრობლემა აწუხებს, ბუნებრივია, ახლა აღმოჩნდნენ ისეთ ვითარებაში. ასწორად შესაძლებელია გონი, რომ განწყობა რუსეთს მიმართ იცვლება აი აფხაზეთის განსაკუთრებული ნაწილის გადაცემაზე საკმაოდ დიდი პროტესტი მოიყვა და რაღაცა ფუფი არის, რომელიც ამას რამის ხმას ამოიღებს. დიახ, ეს არის აფხაზეთის, აფხაზეთში კიდევ უფრო მეტად დავესესხები ჩემს კოლეგას მკვლევარს ბადრი ბელხანიას, უფრო შეკრული და ძლიერი საზოგადოება არის სამოქალაქო საზოგადოება, ვიდრე ცხინვალის რეგიონში სამაშავლოში და აფხაზებს უფრო მკაფიოთა აქვთ ეს საკუთარი დამოუკიდებლობის იდეა შესისხორცებული და ამიტომ ძალიან ძიმეთ უყურებენ. ეს არ ნიშნავს არც ერთ შემთხვევაში, რომ ისინი ხვალ მზად არიან, რომ გამოიქცენ ყველა ერთად და ჩაგვეხუტონ საქართველოში, მაგრამ ძალიან იზრდება უკმაყოფილება რუსეთის მიმართ, რუსეთის ხელისუფლების მიმართ და რუსეთის ხელისუფლების გადაწყვეტილებების მიმართ. ამ ვითარებაში და ჩვენი ღონისძიებაც სწორედ ამას ეხებოდა და ეს არისო ერთჯერადი ღონისძიება რონდელის ფონდში, ჩვენ გადავწყვიტეთ რომ გაიხსნა ერთგვარი დიალოგი, პლატფორმა, იმიტომ რომ ხელისუფლება უნდა აკეთებდეს წესით ამას. ხელისუფლება არ ელაპარაკება სამოქალაქო საზოგადოებას, არ ელაპარაკება თუნდაც კრიტიკულ ოპოზიციურ პარტიებს იმის თაობაზე, რომ აი ეს არის ერთი დიდი თემა, დიდი იდეა, რომლის ირგვლივაც ყველა უნდა გავერთიანდეთ და რა შეიძლება რომ გაკეთდეს და რა შეიძლება რომ მოიფიქროთ. წელიწადში ერთხელ ესეთი გრიმასებით და სახეებით განცხადებების გაკეთება, მიმართვები, გვირგვინების მიტანა და ეს რაღაცა ესეთი პიარული, არ ვაკნინებ არავის, მაგრამ აი პიარული ესეთი სვლები საქმეს არ წაადგება. საჭირო არის ახლებული გზების, ახალი ინიციატივების, ახალი მოსაზრებების მოწელვა და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ გუშინ განვიხილავდით სცენარებს, როგორ შეიძლება დასრულდეს, როგორი მარცხით შეიძლება დასრულდეს ომი, რუსეთის ომი უკრაინაში. გამანადგურებელი მარცხით რუსეთისთვის, რაც შეიძლება ნიშნავდეს რუსეთის რამდენიმე სუბიექტად დაშლას, თუ რუსეთი შეძლებს მაინც რაღაცა ესე ვთქვათ შუალედური კაპიტულაციის მიღწევას, ბოლომდე არ დათმობს თელს ძალაუფლებას არც ქვეყანაში და არც უკრაინაში. მაგალითად, სიტყვაზე შეიძლება დონბასის ტერიტორია გათავისუფლდეს და ყირიმთან დაკავშირებით დაიწყოს მოლაპარაკები. მაგალითად, ამ ყველა შემთხვევაში ამ ომს მუდმივად ასე არის, ისტორიულად ასე არის, რომ მოყვება აუცილებლად უბედურებას და პრობლემებს, მოყვება შესაძლებლობებს.
და ეს შესაძლებლობების ფანჯარა ეხლა რომ გაიხსნება ამ ომის დასრულების შემდეგ ძალიან ცოტა ხნით გაიხსნება და იქ მაგიდაზე ამ მოლაპარაკების მაგიდაზე რუსეთთან აუცილებლად უნდა იდოს სრული პაკეტი და ეს პაკეტი უნდა გულისხმობდეს არა მხოლოდ უკრაინის თემებს არამედ საქართველოს და მოლდოვის თემებსაც რომ გაიყვანოს აფხაზეთიდან და სამაჩაბლოდან საოკუპაციო ჯარები უკან წაიღოს აფხაზეთის და სამაჩაბლოს აღიარება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ იგივე დნესტრისპირეთიდან გაიყვანოს საკუთარი მე-14 არმია და რაც ფაქტიურად ავტომატურ რეჟიმში დაასრულებს კონფლიქტს დნესტრისპირეთში ამაზე საჭიროა საუბარი მსჯელობა ჩვენ არ გვაქვს იმისი амбиция და პრეტენზია რომ ყველაზე კარგად ყველაფერი ჩვენ ვიცით, სხვაზე კარგად ჩვენ ვიცით და ყველაზე გენიალური იდეები ჩვენ მოგვის. პირიქით, ამიტომ გავხსენით ეს დიალოგი საზოგადოებასაც მიმართავთ რომ კიდევ შემდგომ ესე ვთქვა მრგვალ მაგიდებზე და საუბრებზე და შეხვედრებზე კიდევ უფრო აქტიურად და გამოვიდნენ ძალიან კონკრეტული წინადადებებით რათა დაიწყოს საუბარი აფხაზებთან და ოსებთანაც ღირსეული თანაცხოვრების შესაძლო პირობებს. მე არ მაქვს ილუზია, რომ ეს შეიძლება ხვალ ზეთ უცებ რაღაცა დიდი მოლაპარაკების შედეგი და საგანი გახდეს, მაგრამ აქედან იწყება ყველაფერი საბოლოო ჯამში. მადლობა და ზოგადი მოლოდინები მომდენო არ ვიცი, რადგან შეიძლება ამის ვარაუდი, მაგრამ რასნაირადოდ უკრაინა რუსეთის ომის მიმდინარეობისას გამარჯვება მობილიზაციის რომ თქვა უკრაინის გამარჯვებას. კი, უბრალოდ აი ამ მობილიზაციის ნაწილის გათვალისწინებით რამდენად მოახერხებს რუსეთი რაღაცა მასშტაბური რაოდენობა ადამიანების შეკრებას და რა ბედი შეიძლება ეწვის ამ ადამიანების გამოყენებით დროებით ოკუპირებულ ტერიტორიებს. დასაწყისში როგორც აღნიშნე, ეს ადამიანები არიან საზარბაზნე ხორცი. აი ვრცელდება ვიდეოები უშუალოდ მობილიზებული ადამიანების, რომლებიც უკვე ანთხვეთ ჩავარდნენ, ან თვითონ წერენ ამ ვიდეოებს და აუცილებენ ტელეგრამზე, რომ ერთდღიანი მომზადების, სამდღიანი მომზადების შემდეგ გადაისროლეს ფრონტის ხაზზე. ეხლა წარმოიდგინეთ, თუნდაც ეს რაოდენობრივად იყოს რაღაცა 100,000 დამატებითი, ან 300,000, ან როგორც ცელდებოდა ინფორმაციები, რომ იყოს მილიონი. ხო, რომელსაც სანგრებში ჩამწკრივებენ და იქ რაღაცას გაამაგრებენ იმისთვის, ეს არის კატეგორია ადამიანების, რომელმაც არათუ საბრძოლო მანევრები არ იცის, სროლა არ იცის ჩვეულებრივად და საბრძოლო მოქმედებებში მონაწილეობის გამოცდილება არ აქვს და მეორე მხარეს წარმოიდგინეთ ჯერ ესეთი უკრაინის შეიარაღებული არმია, რომელიც არის საოცრად მოტივირებული, არის ამაღლებულ განწყობაზე, იმიტომ რომ მიაღწია რაღაცა კონკრეტულ გამარჯვებებს და გარდატეხას და მას აქვს მთელი ცივილიზებული სამყაროს მხარდაჭერა, იღებს ყველაზე თანამედროვე ნატოს შეიარაღებას და ტაქტიკას და სტრატეგიასაც ახორციელებს ისე, რომ საკუთარი ადამიანური რესურსი არ შეაკლას ესე, როგორც ამას აკეთებენ რუსები, ჯერ კიდევ არიან ჩარჩენილები მეორე მსოფლიო ომის საბრძოლო სტრატეგიაში, როდესაც წევენ ხალხს შეტევაზე და მიყავთ ასე ათეულ ათასობით ადამიანი და უკან მიყვება სადამსჯელო, ეს ეგრეთ წოდებული თავის დროზე ენკავედეს სადამსჯელო რაზმები. ეს ხალხი ვერაფერს ვერ გახდება, ეს ხალხი პირიქით, მე დარწმუნებული ვარ, აი ამ შავ ცელოფნებში ეგრეთ წოდებული ტვირთი ორასები რაოდენობა რომ მიაღწევს დღეს უკვე ბოლო დღეებია, მათი რაოდენობა ოფიციალური ინფორმაციით არ ცდება ქვემოთ 500 მოკლულს. აი ამას კიდევ ერთი ნოლი რომ ეწერება და აი ეს რაოდენობა, როდესაც გაიგზავნება უკან უკვე დიდ ქალაქებშიც,
აი მე ნახავს პუტინი რა არის საყოველთაო რისხვა და საყოველთაო უკმაყოფილება. ეს გადაწყვეტილებაც პუტინმა მიიღო სასოწარკვეთილმა, იმიტომ რომ მის რეგულარული არმია ვერაფერს ვერ გახდა უკრაინაში ერაღებულ ძალებთან და ეხლა იფიქრა რომ აი ასე მასებს მიაკვლის, მაგრამ ის განცირულია მარცხისთვის და საერთოდ პუტინის პუტინი პოლიტიკურად მკვდარი. შეიძლება ფიზიკურადაც მალე განადგურდეს, მაგრამ პოლიტიკურად ნამდვილად მკვდარია და სერიოზული საუბრები მიდის მისგან გათავისუფლების საუბარზე თვითონ რუსულ უმაღლეს ეშელონებში. მადლობა. ამასობაში ჩვენი გადაცემა დასასრულს მოახლოვ და მაყურებელს და ჩვენს მენელს შევახსენებ, რომ გვერთობოდა რონდელის ფონდის უფროსი მკვლევარი ალექსი ბუკაპეტრიაშვილი. მადლობა ძალიან დიდი, ბატონო ალექს, საინტერესოებისთვის და მშვიდობა უსურვოთ ყველას. მშვიდობას გისურვებთ ასევე. მშვიდობას გისურვებთ ახალ ნიშნებს და კარგად იყავით.